ლიბერალიზმის მერე გარკვევა თვითონ ამ ტერმინში. ლიბერალიზმის ისტორია არ არის გუშინდელი. საიდან იღებს, რამდენი ფაზა გადა, რომელი ლიბერალიზმი, კლასიკური, მოდერნისტული, ლიბერტალიანული, ეს ხო უნდა გააგებინო ადამიანს, ჯერ რატო ლიბერალიზმი, რომელი სახეობა. ევროპაში დაიწყო ეგ მოძრაობა. და მერე რა ისინი გათახსირების მსურველები იყვნენ ლიბერალიზმი? ვთქვათ, ჯონ ლოკი იწყებს მთელი რიგ რაღაცებს, მაგრამ ის იმის განსახიერება იყო მორალისა და ზნეობის განსახიერება იყო. და მე ვერ გავიგე საქართველოში რატო შეიტანეს ესე გაუყომართები ლიბერალური წარმოდგენა და ახალგაზრდები დააბნიეს. და ამიტომ არის, რომ რატო აგენებენ ლევან ბერძენიშვილს აი ერმილე ნემსაძეებისნაირი ხალხი. იმიტომ რომ ამან არასწორად მიაწოდა და გააღიზიანა. ესენი ხო კონსერვატორები არიან, ესენი ხო ტრაბახობენ თავისი უბიწოებით, უმანყოებით, ესენი ტრაბახობენ ამით, რომ ზნეობრივები არიან. ტრაბახი მიდის რა, მორალისტები არიან, ხო, ერთგულები არიან ვითომ ცოლების, ერთგულები არიან, მეტი არა ჩემი მტერი. და იქით ამ ხარი არის გათახსირებული. გათახსირებული ევროპა. აი ევროპა არ გვინდა რომ გაგვათახსირებს რა, საქართველოში ევროპა არ იყო, გათახსირებულები არ იყვნენ. ეს პრიმიტიული გაგებაა როგორც ერთი მხარის, ისე მეორე მხარის. ამიტომ როცა ლიტერატურა შემოდის და თან უცხოური ლიტერატურა, ამას სჭირდება გარკვეული ცნობიერების გაცნობა. რა ცნობიერებამ წარმოშვა ის ლიტერატურა, რომელი ლიტერატურაც არის დასავლური და ანგლოსაქსური ლიტერატურა მხატვრული ფორმით იმის გადმოცემაა, რაც დამალული არის ცნობიერება და ცნობიერება კიდე იკვებება რაღაც ხედვით, თეორიით, რომლის უკან დგას ფილოსოფია და ფსიქოლოგია. თუ ეს არ გამაცანი, ამ ლიტერატურას ვერ გავიგებ, ამ ლიტერატურას ავიღებ და ჩემს სოფხედელობას დაურთავ. ან მივიღებ, ან არ მივიღებ. თუ მივიღებ, როგორ მივიღებ, ზედაპირულად ჩავმცვიდება, თუ არ და ყველა ვარიანტში ვაგინებ. აი ესეთი მდგომარეობაა საქართველოში და ვერ მოხერხდა რა ამის დალაგება. ზერელე ევროპელობა, რაღაცა, მე რაღაც გულზიდვები, უი ევროპა ეს არის, გათახსირება და ჩვენ ვნადგურდებით საქართველოში. და ერთმანეთს გადავკიდეთ ქართველები. ასე რომ ეს ხალხი რო წავა, მერე უნდა ასავლო კაცო ჯერ ერთი რატომ არის მან და მან ისე ქართული ყოფიერებიდან ამოსვლის კარგი საშუალება არის, უფრო სწორია ვთქვათ ქართული ცნობიერების ჩვენი ქართული ლიტერატურა, რომლის ისტორია ითვლის 1600 წელს. და ამ ქართული ლიტერატურის გარჩევა უფრო კარგი არ არის, იმიტომ რომ ეს პირდაპირ აღწერს ჩვენს ცნობიერებას და შესატყვის ყოფიერებას. ამიტომ ამის სწორი ინტერპრეტაცია იმას მოასწავებს, რომ განთავისუფლდეთ თუ ცუდია რა, იმიტომ რომ ესეც ხო ინფორმაციაა. ინფორმაცია ჩვენი მდგომარეობისა, ცნობიერის მდგომარეობისა. მერე მთელ ქართულ ლიტერატურაში არის უფრო ჯერარსი. არ არის რეალისტური. რეალისტური ლიტერატურა ჩვენში ჩნდება მე-19 საუკუნეში. აი კრიტიკული რეალისტები რო არიან, ხო, თან პროზა. პროზა მანამდე ემსახურებოდა რას? აი სასულიერო რაღაცა სივრცეს და ყველაფერი იყო აგებული იმაზე, რომელი ისა პიროვნება ეწამა, გამიგეთ, იქით ვიღაცა არაბი ეწამა, ნახე ქართული იმისა. ეს ყველაფერი არის პროპაგანდა. და ეს აწყობს მართლმადიდებულ ამ გამოთაყვანებულ რელიგიას, გამიგეთ და ქართული ლიტერატურის კორიფეები ძველები ამათ ემსახურებოდნენ. აი ამისგან გამიჯვნა დაიწყო მე-12 საუკუნიდან პირველ ეს რუსთაველმა გააკეთა. ნელ-ნელა ამან დისტანცირება რო გაუჯანყდა ყველა და გაქრა რუსთაველი, სად გადაამთის იქ ეს. ეს პოემა გამოცხადა როგორც ერეტიკული. და ამას კი არ იძახიან. ეს უნამუსოები, თან ახლა ყველაზე უნამუსო ეკლესია, როცა რუსთაველის ვეფხის თავსენ, თუმცა მაინც ერიდებიან ამის თქმას, დიდად არ სიამოვნებთ. იმიტომ რომ მთლიანად რუსთაველის პოემა ეს არის სეკულარული, საერო და გამიჯნულია რელიგიისგან. თან ამ სახელმწიფო რელიგიისგან, თორე ისე ამ პოემაში არის ღმერთის გაგება ნეოპლატონური გაგებით. ამიტომ უნდა იცოდეს კაცმა პლოტინი და პლატონი. რომ გავიგოთ, რუსთაველი ათეისტი კი არ იყო. უცნაურია რუსთაველის პოემა ათეისტურ ქვეყანაში ისწავლებოდა უკვე. თორე ვერ გადააგდებ ამას, იმიტომ რომ ჰუმანიზმის ნაირსახეობა არის და ჰუმანიზმი ათეიზმიც არის. ათეიზმი ჰუმანიზმი არის და რუსთაველი იმით გამოირჩევა ათეისტური ჰუმანიზმისაგან, რომ ეს ღმერთს არ უარყოფს და კომუნისტური ჰუმანიზმი ღმერთს უარყოფდა. ამიტომ შემოიტანეს რუსთაველი დატოვეს სკოლაში და ინტერპრეტაცია საბჭოური იდეოლოგიით ღმერთზე ის ამოყარეს და ამიტომ იყო მეგობრობა ვეფხისტყაოსანში, მერე რაღაცა სიყვარული ვეფხისტყაოსანში, ეს თემები იყო სულ და ყელში ქონდა ამოსული ახალგაზრდებს. და იქ ღმერთის ადგილები რაღაც ფრაგმენტებს ასწავლიდნენ, მთლიანადაც არ ისწავლებოდა რო იცოდეთ ეს, ამოკრიფავდნენ, განათლების სამინისტრო ადგენდა ამას და პროპაგანდის დანიშნულება ქონდა ამას. ასე იყენებდნენ საბჭოთა იდეოლოგები ქართულ ლიტერატურას მოხარშეს და მატერიალისტურ ინტერპრეტაციით ასწავლიდნენ სკოლაში. და ფაქტიურად ხსნიდნენ კომუნისტებს ათეისტებს. ხო და აი ეს მწერლები, რომლებიც უკვე გაემიჯნენ ამას რუსთაველიდან და ამ გზას მიყვება მერე ყველა ის საერო მწერლები, ცოტა ევროპას ცნობიერებასთან რო აახლოებს, გამიგეთ? როგორიც არის აი ეს ხაზი, გურამიშვილი, ბარათაშვილი, შემდეგ გალაქტიონი, ეს ხაზი. მაგრამ ყველა არიან ჰუმანისტები. ჰუმანიზმი ხო იცით რა, რომ ცენტრი ადამიანი არის გამსაზღვრელი. და ადამიანის წარმოდგენები არის გამსაზღვრელი თუნდაც წმენის საკითხში. ადამიანი იტყვის ღმერთი არის, სწორია, იტყვის არ არის, სწორია. ადამიანი განსაზღვრავს ამას, ჰუმანიზმი. ხო? და ახლა რელიგიას ეს არ მოეწონებოდა. ყველა ეს პოეტები ოფიციალური ეკლესიისთვის მიუღებელი იყო. და საბჭოთა კავშირში, რა თქმა უნდა, უკვე ეს მერე დაიბრუნეს, მიიღეს და დაუპირისპირეს და მართლაც ახლა გურამიშვილი ახლა არ ლაპარაკობს, ახლა ეკლესიას არ ადიდებს არაფერი, მაგრამ უღმერთობაზეც არ გადაგებს თავის დავითიანში. ბარათაშვილიც რელიგიური მოტივები აქვს, მაგრამ არა მართლმადიდებლური. ეხლა დაიბრუნეს. ნახეთ რა გააკეთა მართლმადიდებლობა, ეხლა იბრუნებენ ყველაფერს და ახლა მათ იდეოლოგიას უკავშირებენ ამ მწერლებს. და აი ჩვენი კულტურა. ეს უნდა გავარჩიოთ, ჩემო კარგებო. ამიტომ ლიტერატურაში, რო ჩვენ არა გვაქვს ფილოსოფია, ახლა ამ ხრივ ძველი ბერძნებმა იმდენი გააკეთეს, რა ვიცი, მაღაზიაზეც მთელი ევროპა. აი პლატონი, არისტოტელე. ხო, ამის გარეშე ბევრი რამე ვერ გაიგება. და ნაკლებად მერე ბერძნული არ გვასწავლეს მოსახლეობას, ლათინური დავიწყებულია. ამიტომ ეს შინაგანი მოთხოვნილება ვისაც აქვს, ის ისწავლის, ხო, ამას. ის ხო არ ისწავლება. და რა უნდა გაიგო, რა არის და როგორ არის. და სად მივდივართ, როცა მიდიხარ ოჯახში, რომელსაც არ იცნობ, რა წესებია, როგორ უნდა ვიცხოვრო, კანონები როგორ, ხო ევროპაზეა ლაპარაკი. ხო უნდა შეისწავლო წინდაწინ. და რო შეისწავლო სად არის. ჩვენ გვაქვს კულტურა, ხო? არის კულტურა. ამას არის არის ეგ მატერიალური კულტურა, არის სულიერი კულტურა. რა მატერიალური კულტურა ჩვენ არაფერი არ შევიქმნია. ხოხს ვერ გავცდით. და აი იყო მატერიალური კულტურის იმაში რა შედის? არქიტექტურა და ის ყველაფერი ის, რასაც ადამიანი აწარმოებს. ესე იგი, ყოფითი ესთეტიკა. ხო, ყოფითი დიზაინი. ხო, სხვა სიტყვებით რო ვთქვა. აი ესეთი რამე ჩვენ არ ქონია. ჩვენი სახლები იყო ძირითადად ისეთი, რომ მტერისგან უნდა დაგვეცვა თავი და შემაღლებულ ადგილებზე, ტაძრებით შემაღლებულ ადგილზე მაგიტო იყო და თავშესაფარს წარმოადგენდა ისეთი ტაძრები, როგორიც იყო ვთქვათ, აი მცხეთაში და მთელ რიგ იმეებში. იქ ვერ ავიდოდა ლაშქარი. ჩაკეტავდი კარებს და მაშინ არც რაკეტა იყო და არც ავტომატი და ისრებით ახლა ვერავის ვერაფერს ვერ დააკლებ. ამიტომ როგორც კი მტერი შემოდიოდა, ქალები და ბავშვები მაგ ტაძრებში შედიოდნენ. ტაძარი იმიტომ კი არ იყო, რომ ღმერთს წამდა ვინმეს. ეს იყო გარკვეული გაგებით თავშესაფარი და ბევრი გადარჩებოდა ხოლმე. და ის ტაძრები, სადაც აშენებული იყო უფრო ვაკეზე, იმას გადაწვავდნენ. თუმცაღა ისე აშენებდნენ ამას, ისე რომ გაუძლებდა პირველ შემოტევას და მერე ეს ტალღა წავიდოდა. ასე გადარჩა ბევრი ბავშვები და ქალები, დანარჩენებს გახვეტავდნენ. ასე რომ ჩვენ არა გვაქვს მატერიალური ღირებულების რაიმე, საქართველოს არაფერი არ შეუქმნია. ახლა რაც შეეხება სულიერებას. სულიერ ინტელექტუალობაში ჩვენ არა გვაქვს ისეთი, რომ ჩვენ გვაქვს ძირითადად პოეზია. ჩვენი ლიტერატურა ეს არაფერი არ არის. ხო, ამიტომ როცა ვსწავლობთ ქართულ ცნობიერებას, რა თქმა უნდა, აქ ერთადერთი წყარო ქართული ყოფის შესასწავლი და განსაკუთრებით ამ ყოფას რა ამოძრავებს, ესე იგი, სული და ცნობიერება არის ლიტერატურა. ამიტომ ლიტერატურას სწორად უნდა წავიკითხოთ. და არა ისე ვის რა მოეპრიანება და იდეოლოგიას არ უნდა დაუქვემდებაროთ, რომელი იდეოლოგია შემოვიდა მანდა და იდეოლოგიას მოარგე. აღარ თუ ხვდებით რატომ არის, რომ ბერძენიშვილს არ მოსწონს ქართული ლიტერატურა და უფრო დასავლური ლიტერატურის პროპაგანდას ეწევა. ქართული ლიტერატურა იმას არაფერი არ მოსწონს, უბრალოდ აი რუსთაველს იტყვის ხანდახან და მერე ამ გენებების გამო ცოტა ისევ დაბრუნდა. ეს შეცდომაა. მოწონებაზე კი არ არის ლიტერატურა. რა კი ღარი უნდა გავარჩიოთ. იმიტომ რომ ქართული ცნობიერებას ვერ გაიგებთ, თუ არ იცით რა არის ქართული ლიტერატურა. და ჯერ არ შემოსულა ახალგაზრდობის ტალღა, რომ ქართული ცნობიერება შეისწავლოს ქართულ ლიტერატურაზე დაყრდნობით და რამდენად ეს დასაძლევია, გვეუბნება. ინფორმაცია ეს. ასეა უცხოეთის. ფრანგული ლიტერატურა არის პირველ რიგში იმ ყოფაში დაწერილი, რომელ ყოფაშიც მწერლას უწევს მოღვაწეობა, მაგრამ ის ზოგადი არის, ვიდრე ჩვენი ნაციონალურია. აი ზოგადი შეიძლება ჩაითვალოს ლირიკა, აი გურამიშვილი, არა ბარათაშვილი უფრო, რუსთაველი, მაგრამ არ ითარგმნება ეს, ვერ თარგმნი, მეტაფორების თარგმნა ძნელია. რუსთაველი უკვე არის, ეს არ არის მარტო ქართული. ეს არ არის ზოგადსაკაცობრიოა. მაგრამ უბედურება ისაა, რომ ეგ რო გააგებინო ვინმეს, მეტაფორების თარგმნა არის შეუძლებელი და შინაარსი რო გადაიტანო, იტყვიან, რომ ეს ხო ევროპაში პლატონი და პლოტინია. განსაკუთრებით ნეოპლატონიზმი, პლოტინი ძირითადად. ხო, აი ეს ფილოსოფიური წიგნები წაკითხული ქონდა რუსთაველს და მის მსოფლმხედველობა საფუძვლად დაუდო აი ეს პლატონიზმი ამ ჰუმანურ პოემას, სადაც არის სიყვარული, მეგობრობა, მაგრამ არა ამქვეყნიური, პლატონიური. განუხორციელებელი ესეთი მეგობრობა. აი ესეთი რაღაცა ქვეყნებიც კიდე ვერ გაიგებ, რომელი ქვეყანაა მანდ. დარღვეულია გეოგრაფია, ამას მნიშვნელობა არ აქვს. თითქოს ზეცაში ზე რეალიზმია, სიურეალიზმი სხვანაირად, ხო? და არის შედევრი ქართული ლიტერატურის ენისა. მართლა შედევრია. ასე ოსტატურად სიტყვები იხმაროს პიროვნებამ. აი ეს აფორიზმებზე გააწყოს და მუსიკალობა და რითმი. ჯერ ერთი მონაცვლეობა მარცვლებისა, ხომ? მაღალი და დაბალი შაირი. ესეთი რამის თარგმნა შეუძლებელია. და იმას აღარ ვიტყვი, როგორი არის რითმი და მუსიკა. მაგალითად, თანხმოვანების გამეორება. აი თანხმოვანების ხო მეტი, აი რა როგორც არის ესეთი იმაში. დანა დაიცა, მოცაკვდა, დაეცა, გასესხმდნენ არა. ხო, ეს რა ადგილია? როდესაც დავარს ეუბნებიან, რომ გაბრაზებულია შენი ძმა ნესტან დარეჯანის ამბავთან დაკავშირებით და მოკლავსო. და ემან რო ეს ინფორმაცია გაიგო, ვიდრე მომკვლიდეს, მოჰკვდები, სიცოცხლე გასაწყინარდა, დანა დაიცა, მოცაკვდა, დაეცა, გასესხმდინარდა. თარგმნეთ აბა. ნახეთ, აი ესეთი თანხმოვანების გამეორება იწვევს, ნახეთ როგორ მუსიკალობას. ასევე კარვის კალთა ჩახლართურდი ჩავჭერ ჩავაკარაბაკე ჩ ჩ ჩ ჩ ჩ. არ ითარგმნება არც ერთ ენაზე. აგერ მაქვს რუსულათაც, ინგლისურათაც. აუ, გაუგებარია. ხედავ და აი ახლა წარმოიდგინე ის პოეზია, რომელი პოეზიაც გაჯერებულია პოეზიაში უფრო აზრი რო ითარგმნა, როგორც არის გოეთეს ფაუსტი, როგორც არის დანტეს ღვთაებრივი კომედია, აზრი, ან შექსპირი თუნდაც. შექსპირი ახლა ორიგინალში არის როგორი, იცი, შედარებები, მაგრამ აზრი მაინც გადამოტანილია თუნდაც ქართულზე, გამიგე და ჩვენი აზრი რო გადავა, აზრი არის გადმოცემული აფორიზმით. აფორიზმით და მეტაფორებით. ეს სილამაზეა, ეს ფერებია და ამას ახლა როგორ უთარგმნი და რო ითარგმნებ ეს ძალიან აი განახევრებულიც კი არ არის. და ვერ გააგებინებ რა, სპეციალურად ქართული უნდა ისწავლოს ქართველოლოგმა, რომ თქვას, რომ ეს კულტურა მართლაც ევროპული კულტურა არის. მხოლოდ მიკრო. აი ეს ამ პოეზიაში ეს მართლაც ხანდახან ვიძახი, ეს ქართველმა დაწერა. ესეთი იდეები ქართველს? ხვდები და ეს ზეგალად აქვთ, გამიგე? და არც არავის არ აქვს წაკითხული. განხილვა ჭირდება რუსთაველიდან ჩვენ ვერ გავიგებთ ახლა ქართულ ცნობა, უფრო რეალური იმიდან. რუსთაველის პოეზია სუფთა ესთეტიკა არის. ეს სუფთა ფილოსოფია, თანაც არაქართული, არამედ პლოტინისებური ემანაციის თეორიაზე აგებული. ხო, ბიბლიური რემინისცენციები ბევრი არის, ბიბლიური რემინისცენციები, როგორც იწყება სამყაროს შექმნა. ხო, მიმოფანტულია კიდე ვთქვათ სხვადასხვა ადგილზე აფორისტულად ის, რაც ახალ აღთქმაში გვხდება. მაგალითად, აი ესეთი როგორიც არის არა არს დაფარული, რომ არ გამოცხადეს. ბოლოს ყოვლი დაფარული ცხადზე ცხადად გამოცხადეს, ეს რუსთაველი. ბოლოს ყოვლი დაფარული ცხადზე ცხადად გამოცხადეს. ც ც ც ც ნახეთ? ხედავთ? ნახეთ როგორი მუსიკალობა ძველ ქართულში, აი არა არს დაფარული, რომელი არა გამოსცხადდეს. არა არს დაფარული. თანამედროვე ქართულში ყველა არაფერი არ დაიმალება, ბოლოს სააშკაროზე გამოვა. მაგრამ ძველი ქართული სინტაქსიც უხდება, მაგრამ რუსთაველი უფრო მაგარია. ბოლოს ყოვლი დაფარული ცხადზე ცხადად გამოცხადდეს. ამას რო ბიბლია გაერითმა, რა მაგარი კაცი იქნებოდა ისე რა. კარგი ისეთ. და შეგვხვდება ესეთი ადგილები, ხო? ასევე რუსთაველი იცნობდა პლატონის ფილოსოფიასაც. აგერ ხო იძახის. ასევე იცნობდა ჩინურ აფორიზმებს. ჩინსა ქვაზეზა წერია, ვინც მოყვარეს არ ეძებს, იგი თავისა მტერია. ეს ამოუკითხია სადღაც საათ, რომელიც არ ვიცი და დაიკარგა ეს ყველაფერი. ყველაფერი ეს ძეგლი დადგა და მართლა ძეგლი არის. თან კიდე ქართული ყოფა კულტურა აქ არ ისწავლება. აქ ვერ შეიმეცნებ ქართველს. ეს არის პოეზიაში გარკვეული ხედვა ნეოპლატონიკური და იმ სინათლის ესთეტიკისა, რომლის ავტორი არის ნეოპლატონიზმის ფუძემდებელი პლოტინი, მესამე საუკუნე, 205-275 წელი, მესამე საუკუნე. და ამას სკოლაში რო ასწავლიდნენ ახლა, რამეს გაიგებდა ხალხი. ახლა ქართული ცნობიერება რომელიც სად ვეძებოთა მაგალითად? აი აქ შეიძლება მაგალითად, თუნდაც აი შუშანიკის წაება აქ რას გვასწავლის ეს? შუშანიკის წაებაში უკვე აქ გავიგებთ როგორი დამოკიდებულება აქვს შუშანიკს ეკლესიასთან. რა არის ეს ქრისტიანობა? ეს ყოფითი პროზა არის. მაგრამ დაქვემდებარებული ეკლესია და თან ეკლესიის ხუცესი წერს ამას, იაკობ ცურტაველი ხუცესი, მოხიბლული ამ ქალით, როგორც რუსთაველია მოხიბლული თამარ მეფით. და შთაგონების წყაროთ ეს იყო და არც დაუმალავს თქვა, რომ მას ვაქებ ვინცა მიქია. ესე იგი ადრეც დაუწერია. რაღაცა რომელიც ჩვენამდე არ შემოვიდა. წარმოიდგინეთ, ახლა ჰომეროსის იმან მოაღწია ჩვენამდე ხელნაწერებით, პლატონის 34 დიალოგი ჩვენამდე მოღწეული, აქედან ავთენტიკური არის 23. 11-იც კიდე ჩა, მაგრამ მთლიანად არის მოღწეული და რუსთაველი. ბიჭო, ორიგინალი ხო არ არის და ხელნაწერები არის 300 წლის შემდეგ რა. ხელნაწერები და აი კაც მთელი რა როდის მოაწესრიგებდნენ, რომელია რუსთაველის, რომელიც ფსევდო რუსთაველის, მერე მიმდევრები გაუჩნდა რუსთაველის მეფეები, ყველა ეჯიბრებოდა. იმიტომ რომ იქ შაირობის მთელი მანიფესტი შესავალში დაგვიდო შაირობა სიბრძნეთა ერთი და აბა ვინ არის კარგი პოეტი და 3-4 კატეგორიის პოეტი, ასევე სიყვარული. სიყვარულის მანიფესტიც არის იქა. და ეს ყველაფერი მაგას ანტიკური ფილოსოფიიდან აქვს აღებული და უაღრესად განათლებული კაცი უნდა ყოფილიყო რუსთაველი. ეს იყო კარის პოეტი, მაგრამ არაფერი არ ვიცით, ლეგენდა. მეტი ვიცით პლატონზე, ჰერაკლიტეზე, სოკრატეზეც კი გადმოცემით ვიდრე რუსთაველზე. რუსთაველზე გადმოცემაც კი არ ვიცით. ანეკდოტებიც კი არა, ანეკდოტი ნიშნავს ამბავი. არაფერი არ ვიცით. ახლა მითხარით, რა ერი ვართ ჩვენ? და გვაშორებს რუსთაველს 800-900 წელი, არც კი, ხო? რა მოხდა? რა შეემთხვა ამ კაცს? როგორ მარტო ეს დაწერა, მეტი არაფერი? ასეთი ნიჭიერი კაცი? ამიტომ არის რომ ჩვენ მოიცათ რა. თუ ისეთი კაცი გამოგვერიაო, გამიგე რომ აი დიდი კაცი ისე დავკორდი, როგორც დაკოდილძე რა სხვაებიო, გამსახურდია თავის დიდოსტატში გიორგი სათქმევინებს პიპასთან, როცა უკვე ბოლო პერიოდი აქ რომ დაჭრილი რო კვდება უკვე. აი ვერ ვისწავლეთ რა მთელი რიგი რა. აი რა არა კაცობა არის. გინევით გინდა ხალხი გაიმრავლო? ცოდნით გაიმრავლის. რა აი პატრიოტობას რა განათლება უნდა? ყველა საქართველოში ქვარ უაგდო პატრიოტს ხვდება თავზე. ვინ სულ თქვია რომ არა პატრიოტი ვარ. მე ვიძახი არა ვარ პატრიოტი. გაიგეთ, პარადოქსია. და ესენი კიდე რაღაცა პატრიოტობა და ქართველობა და ერთმანეთს ეჯიბრებიან, მე უფრო მაგარი ქართველი ვარ და ახლა რუსების დედა და ევროპის დედა და აი მაგარი და ერთმანეთს დაერევიან, მერე ორი პატრიოტი ერთმანეთს ჭამენ. რა პატრიოტობა ხალხო, არ გამაგიჟოთ ხო? ასე რომ რუსთაველის პოეზია დარჩა ისე გამოკიდებული და ჩემნაირი ადამიანი დატყვება ამ პოეზიის რაღაცა მუსიკალობა რითმით და იმ სიბრძნით, რომელიც ქართულ ენაზე დაწყობილი არის იმ ქართული ენის მეშვეობით და როგორი ენის დიდოსტატია რა. არ გინდათ ესე დაწერო? გველსახრელით ამაიყვანს ენა კბილად მოუბარი. ნახეთ რა სიბრძნეა რანაირად დალაგებული და რამდენი ერთი ასეთი არის რა. აი რამელი ახლა ხო არ გავილექსები მე. მაგრამ ეს მკვდარია. უკვე ქართველებისთვისაც მკვდარია. იმდენად დაეცა ესთეტიკური გემონება საქართველოში პოეზიის აღქმისა, ძალიან ბევრი ახალგაზრდა ვერ გაიგებს, საწყენია. და ასე სამუზეუმო პოემა გვაქვს. მარტო ის გასწავლული პოეზიაში კაცი, ესთეტიკოსი, იმას ესმოდათ რა. აი ჩვენ გელისნაირი 300-იანი და ჩამოგითვლით თუ გინდათ. და არც თუ უსაფუძო და მარტო ახლა ისწავლე და მტენი ამას იგრძენი ეგა და მერე რა არ გავარჩიოთ ახლა. რისი მომცემია პრაქტიკულად? საწავიდე ქართველი. არ არის ეგ, რუსთაველის მიზანი არ იყო დაეწერა პოემა სამაგალითო. ეს იყო ხელოვნების შედევრია. და ეს ცნობიერება კი რაც მაგან წარმოაჩინა, მართლაც უკვე ევროპა მე-12 საუკუნეში, აგე ეს როგორ არის, იცი, გაასწრო დანტესაც. დანტე და პეტრარკა არის მე-13 საუკუნეები. 1265 წელი არის დანტე. 1265 და 1321. ეს არის დანტე. რუსთაველი აქეთ არის. და რა ეპოქაა, მაგრამ რა? ვიძახოთ ახლა რუსთაველის ქვეყანა ვართ. ხო და პროზას კიდე უკვე აი ქართულ პროზას რო გადავხედავთ, ჯერ ერთ იქიდან ვერაფერს ვერ გავიგებთ, იმიტომ რომ ყველაფერი ეს ემსახურება ეკლესიას. და ამისგან დისტანცირება ხდება როდის? აი უკვე რუსთაველიდან. ეკლესია ძალიან არ სიამოვნებდათ ეს პოეტები. ეკლესიის მიერ დაგმობილი იყო რუსთაველიც, გურამიშვილიც, ბარათაშვილიც, ილია ჭავჭავაძეც რო იცოდეთ. გულწრფელად რო ვიყოთ. და ილიას და მე-19 საუკუნეში ქართულ მწერლობას ის აახლოებდა რელიგიასთან და შეიტანა, ამებმა შეიტანეს ქართველებმა ინტელიგენციამ ეროვნული მოტივები ეკლესიაში. იმიტომ რომ ესენი დეისტები იყვნენ და ღმერთი არ წამდათ. და ქართველი მართლმადიდებელი მღვდლები ისედაც ქართველობდნენ, უფრო გააქართველეს და ამ ნაციონალიზმით ცარიზმის რუსეთს უპირისპირდებოდნენ. ამ დაპირისპირებამ, რა თქმა უნდა, ბერი ქართველი შეიწირა, შეთქმულებები ჩაიშალა და დაიხოცა ბევრი ციმბირში. და აგერ საბჭოთა იდეოლოგიამ ისევ გაგვაერთიანა რუსებთან და საბჭოთა კავშირში უკვე აღორძინდა საბჭოური მიდგომა მეცნიერების, ხელოვნების, უნივერსიტეტები გაიხსნა, სულ ყველაფერი და ის ძველი წარსულს ჩაბარდა. ახლა მაინტერესებს ჩვენ რა ვართ, დააკვირდეთ პირველი შუა საუკუნეების ცნობიერება, რომელიც უნდა ამოვიკითხოთ ქართულ ლიტერატურიდან. სად არის ეს ლიტერატურა? მეორე მე-19 საუკუნის იმპერიაში მყოფი ქართველების ცნობიერება. ესეც ლიტერატურიდან. აქ მართლა ბევრია, უკვე პროზა, სხვადასხვა კუთხის წარმომადგენლები უკვე წერენ, მაგრამ ისინი არიან გამსჭვალული ეროვნულ ნაციონალური შეფერილობით. ილია, ვაჟა, აკაკი, ალექსანდრე ყაზბეგი, იგივე დანიელ ჭონქაძე. ისინი ებრძვიან რუსულ თვითმპყრობელობას, ისევე როგორც რუსეთში ებრძვიან მწერლები მე-19 საუკუნის რუსულ თვითმპყრობელობას და დოსტოევსკი დახვრიტას გადარჩა. ჩვენი მწერლებიც ბევრი გადარჩანენ, მაგრამ უკვე მე-20 საუკუნეში მარქსიზმმა რო გაიმარჯვა და კომუნიზმმა, მთელი ჩვენი ნიჭიერი ხალხი ჩადგა ამათ სამსახურში. და ძველი ქართული ლიტერატურა დააბრუნეს, გადაამუშავეს და დაუქვემდებარეს საბჭოთა იდეოლოგიას, მოაშორეს სასულიერო რაღაც გარკვეული გარსი. ამიტომ ისწავლებოდა შუშანიკის წამება აბოთბილელი პატრიოტიზმიდან მხოლოდ საბჭოური გაგებით, საბჭოთა კავშირის პატრიოტიზმი იყო, როგორც ასეთი. ქართული ნაციონალობა საბჭოთა კავშირში წაშლილი კი არ იყო. როგორც ახლა გავედით ამ საზღვრებიდან, დარჩით ესეთ გაუბედურებულები და აღარ ვიცით ვის გავეკიდოთ. საერთოდ უცოდინარები ვართ, რა ვსწავლობთ, არ ვიცით ეს საწყლები და მთავარი ეხლა ამოსავალი არის ფული როგორ ვიშოვა. გავხდით მეჯღანუაშვილები მასშტაბით. მეჯღანუაშვილები გარბიან საზღვარგარეთ, ფული შეულებელი, მაგრამ სხვას ვერაფერი. ფული რის ხარჯზე წვალობენ. სხვა დანარჩენი სიძულვილი აქვთ, იმიტომ რომ მათ ცნობიერება არ არის ადეკვატური იმ ცნობიერებისა, რომელშიც იმყოფებიან საზღვარგარეთ. და ვერ გაუგიათ, გულცივი ხალხი გონიათ. გულცივი ამერიკელი, გულცივი გერმანელი, შვეიცარიელი, ერთ შეხედვით მართლა რა გულცივობა ის კი არ არის. მან და მაინც დღე და ღამე სამჯერ ოკოცნის ქუჩაში ქართველი გადაგილოჩნის ამ დორბლიანი იმეებს, რა ჯანდაბათ მინდა ეინ კოცნა. ხო რა არის ეს, რა წესი არის? და აქ ესეთი რამე არ არის ახლა აქ ზედმეტით არ ლაპარაკობს. გერმანელი ზედმეტად არ შეგაწუხებს. დააწובה დაიძინებს, არ აჭრიალებს ამ მუსიკას. გერმანელი სხვანაირი კულტურაა რა კაცო ესა რა. და რანაირად არიან გულცივი ერი ოჯახს როგორ შექმნის. გულცივი გერმანელი ცოლი და ქმარი როგორ იქნება ბავშვების მიმართ ისევ გულცივი ხო? ეს ჩვენი აღქმა, უტვინო აღქმა. იმიტომ რომ ჩვენ გულთველები ვართ, ხონჩოლი გარეთ, ხონჩოლი სახლში, კოლექტივიზმი სახლში და თუ ცოლი მოიყვანე მთელი ნათესავება უკვე გიგიყურებს რას აკეთებ? აბა ყური მოდებული აქვს? რა ქენ ახლა ბიჭი გააჩინე? გოგო ფუ, ეგ სხვანა არა ჩენს ქალი კაცო? რა არის ბერწია? დღესაც არ არის ეგა? მგონი უნდა იყოს ხო? ბევრჯერ მithქვი ეგა და საინტერესო თემა არის, საინტერესო ეგ რომ ქართული ცნობიერების შესწავლა თუ გინდა ჩვენ ქართული ლიტერატურა უნდა გავარჩიოთ და მერე წინ წავიდეთ.